მოცემულ გადაცემის ფარგლებში უთმობთ მას დიდ ყურადღებას. ფაქტი ერთია და აქედა უნდა აღმოვიდეთ. პრემიერმინისტრის გარდაცვალების თაობაზე, რომელიც კვალიფიცირებული იყო როგორც დაღუპოა საზოგადოებებას აქვს სხვა მოსაზრება. უმრავლესობა ჩვენი საზოგადოების მიიჩნევს, რომ ზურაბ ჟვანია მოკვლულია. ასეთი არის რეალობა და ამ რეალობას ჩვენ თვალი უნდა გავუსვროთ. მოცემულ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მეტად ამ საქმის გარემოებათა მიუכרძოებელი გამოციება ხელს უდააძლევდეს ერთიანი ეროვნული მოძრაობის ყოფილი და ამჟამინდელ ხელმძღვანელობას. იმდენად რამდენადაც ამის ქარშე ის კატარზისი, რომელსაც ეს პოლიტიკური გუნდი აპირებს და ცდილობს, რომ დარჩეს ჩვენს მისი ქვეყნის სირცეში პოლიტიკურ სირცეში საჯარო სირცეში და იყოს დღეოვნელი ხელისუფლების რეალური ალტერნატივა არ შედგება ეს მომენტი და სულ იქნება კითხვის ნიშანი და ობიექტურად ჩატარებულ небеისmier რეფერენდუმトゥ არჩევნებს ეს ძალა წააგებს და ჩვენ არ გვequivalება ლეგიტიმური პოლიტიკური ოპოზიცია რომელიც გარეშეთ ხელისუფლება ბევრს კარგავს და ბევრს დაკარგავს მომოვალში. ანუ გამოძიების შედეგებში ძალიან კარგია, რომ გამოძიება განახლდა, თუმცა ძალიან სუდია, რომ პოლიტიკური კონიუნქტურის კონტექსტში მიმდინარეობს საქმის ძიება. მე ვფიქრობ, რომ unda იყოს აბსოლუტურად მიუყერძოებელი პროცესი, რაც საჭიროა უნდა გასაჯაროვდეს, რაც საჭიროა შესაბამის მომენტამდე უნდა იყოს დაფარული და რახან ყოდ ყოფილი მთავარ პროკურურს აქვს პრეტენზიები და შენიშნები გამოძიების პროცესთან დაკავშირებით ეს ყველაფერი უნდა იქნას გათვალისწინებული იმდენად რამდენადაც ყველა მხარე უნდა მიესალმებოდეს ამ ერთობრტული და რეზონანსული საქმის შედეგების დადგომას გაცნობა საზოგადოებისათვის რამე თუ სხვა შემთხვევაში ჩვენ ყველანი ვიდრე ჟვანიას საქმე არ იქნება სრულყოფილად გამოძიებული ვართ მსხერფლი სიტუაციის მსხერფლი ჩვენი სიურცის რაც გარშემოგაკროს, მათ შორის სამართლებრივი, თუმცა მე მინდა ერთი, ასე ვთქვათ, ეჭვი გამოთქვა, რომ ჩვენი სასამართლოს დამოუკიდებლობის ხარისხი და ჩვენი საგამოძიებო სტრუქტურების მიუכרძოებლობა, ჩემში პირადად ეჭს იწვევს და ეს, მე ფიქრობ, იქნება ნიშნолоვანი ხელის შემშლელი გარემოება ამ საქმის ბოლომდე მიყონის თვალსაზრისით.